ბატონო გოჩა, თუ შეიძლება, გაიხსენე თქვენი ბავშვობა. დავიბადე ჩვეულებრივ ქართულ ოჯახში. ყავს ერთი და. ჩვენ ოჯახში ასევე იზრდებოდა გოგონა, რომელსაც ზრდიდა დედაჩემი. საკუთარი დისშვილი იყო. დედა გარდაეცვალა. ბავშვობა მქონდა როგორც ყველა ბავშვი, მეც ცელქი ვიყავი, რა თქმა უნდა. ყველა მომენტი მაგავლელის ხიფათები იცის ველაფერი, ცოტა მე სიმღერაც მიყვარდა, მუსიკაც მიყვარდა. ერთხელ мама ჩემა გადაწყვიტა, რომ ეყიდა ჩემთვის ინსტრუმენტი. რადგან ამ ინსტრუმენტზე დაკვრის სურვილი აღმომაჩნდა და პატარა ნიჭიც, მე ეს შემდეგ განვითარდა და გადაიზარდა იმაში, რომ საბავშვო ბაღის შემდეგ შემიყვანეს აკორდეონის წრეზე. მინდა გითხრათ, რომ იქ საბავშვო ბაღში რაღაცნაირი ისიც აღმომიჩინეს, ასე ვთქვათ, ნიჭი და საბავშვო სპექტაკლებში მაღებინებდნენ მონაწილეობას. და მე ეს მთელი ჩემი ცხოვრება გამყვა აზრად მინდოდა რაღაცნაირად, რომ თეატრალური მსახიობი გამოსულიყავი და იმისი არ იყოს, რა ქვია, მეფები ელიკო და ილარიონი. დედაჩემი სულ გაიზახოდა, რომ არა, გინდა თუ არა ჩემს შვილს დოქტორი უნდა გამოვიდეს. ხო და იმას უნდოდა, რომ მე ექიმი გამოსულიყავი, სამედიცინო ინსტიტუტში ჩამებარებინა და რაღაც, მაგრამ ეხა ეს დღეს ცოცხალი აღარ არის. წუხვა, რომ მე იმის დანაპირები ვერ შევასრულე, მაგრამ როგორ ჩანს, ღმერთს ჩემთვის სხვა გზა ქონდა განზრახული. ხო და მთლიანად მუსიკის გზას გავყევი. სკოლაში სწავლობდი, წარჩინებით ვსწავლობდი. მაგრამ მოგეხსენებათ, მაშინდელი ბიუროკრატიის ამბავი, ძალიან ბევრი მასწავლებლის შვილები იყვნენ ჩვენ კლასში და რადგან ჩემი მშობლები იქ წარმატებას ვერ ხედავდნენ იმაში, რომ მე იქ და რამე მექნებოდა, ასე ვთქვათ, ადგნენ და გადამიყვანეს პროფტექნიკურ სასწავლებელში მერვე კლასის შემდეგ. იქ პროფესიით, ასე ბევრმა შეიძლება არც იცოდეს, მე იქ დავეუფლე პროფესიას ხარატის პროფესიით. შემდეგ დედა რო გარდამეცვალა, ეს პროფესია გაუმადგა იმაში, რომ ღამისმენებში მომიწია მუშაობა, მეტალურგიულ ქარხანაში მაქ ნამუშევარი. საკუთარი, ასე ვთქვათ, ლუკმაპური თვირჩენდი თავს. ვირჩენდი თავს და ვარჩენდი ჩემ დას, მაგრამ ჩემ დას ვარჩენდი კიდე ისეთი საშუალებით, როგორც იყო, აი, დამატარებდნენ ხოლმე ქორწილებში და ქორწილებით ერთი-ორი კაპიკი შემოდიოდა და ამით ვირჩენდით თავს. დედა გარდაბეცვალა 85 წელში, 17 წლის ფაქტიურად დავობდი. შემდეგ წავედი ჯარში. მამა ჩემი ყველა ღონეს ხმარობდა, რომ მე ჯარიდან დავეტოვებინე, მაგრამ თვითონ ვეღარ ჩერდებოდი, იმიტომ რომ ვეღარც დაპირებულ სამედიცინოზე ჩავაბარე, იმიტომ რომ როცა იცი, რომ დედა ასეთი მძიმე სნეულებით ყავს გადადებული, ერთი სიტყვით, მე იქ ინსტიტუტში ვერ მოხვდი. რამოდენიმე დღის შემდეგ დედაც გარდაიცვალა. მოკლედ, აი, მთელი ჩემი ცხოვრება სულ რაღაც, აი, სულ სევდა რაღაც, სულ დარდი, სულ რაღაც ისეთი ცხოვრება მაგავლელი და ქონია ბავშვური ოცნებებიც, რომელსაც მშობლები ხან მისრულებდნენ, ხან არ მისრულებდნენ და ეხლა რო ფიქრდები, ზოგჯერ თურმე სასარგებლოა, რომ ბავშვს ყველაფერი არ შეუსრულო, იმიტომ რომ რაღაცა რო ენატრება, კარგია იმისთვის და იმიტომ კი არა, რომ იმას არა აქვს საშუალება, შეიძლება ქონდეს საშუალება, მაგრამ ის ფიქრობს, რომ ბავშვს აბსოლუტურად ყველა სურვილი არ უნდა შეუსრულო. და მეც რაღაც ესეთ ჩარჩოებში ჩამოვყალიბდი. რა ვიცი, მიყვარდა ჩემი და, მიყვარდა ჩემი მშობლები, მიყვარდა ჩემი ბაღის ჯგუფელები, შემდეგ მიყვარდა სკოლის კლასელები, პროფტექნიკურშიც მისთან ერთადაც ვსწავლობდი. შემდეგ მოხდა ესეთი რაღაცა, ო, ამის შემდეგ მე უკვე ჯარიდან რო ჩამოვედი, დაოჯახდი, ოჯახის რჩენა აუცილებელი იყო. მე უკვე ყველაფერზე ხელი ჩაქნეული მქონდა, რომელ სწავლა განათლებაზე და იმაზე იყო საუბარი, მაგრამ ჩემმა მეუღლემ
დიდი როლი ითამაშა ამ ყველაფერში და მითხრა, რომ შენ აუცილებლად ესე არ უნდა გაჩერდე, ნუ სადღაც მაინც უნდა ჩააბარო. Ну სამედიცინოზე აღარ წავსულარ მე უკვე გადავიფიქრე, იმიტომ რომ რადგან ერთხელ უკვე არ გამოვიდა შევეშვი უკვე და აი ამ დროს ჯემა დეიდაშვილმა მირჩია რომ საესტრადო ტექნიკუმში ჩამებარებინა, სერგიას საესტრადო ტექნიკუმში. პროფტექნიკურში სწავლების დროს, ანუ მომეცა მე იქ საშუალება, რომ წარმატებულიც ყოფილიყავი, სხვათა შორის გაცვლითი დელეგაციებშიც მივიღე მონაწილეობა, როგორც წარჩინებულ მოსწავლემ. გაცვლითი დელეგაციები იყო საქართველოს და გერმანიას შორის, რომ მაშინ ასე თქვა ვინახულე და ერთი ფაქტზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ეს ყველაფერი კომუნისტურ რეჟიმში მიმდინარეობდა და იქ დრეზდენის გალერეაში პირველად ნახე გამოსახულება, როგორ აწამებდნენ ქრისტეს. ხო და რო არ ვიცოდი ვინ იყო ეს სურათზე გამოსახული ადამიანი, ჯერ ხო იქ ცრემლებს ვერ ვიკავებდი და კითხულობდი, რომ ნეტა რა დააშავა ამ კაცმა ამისთანა, რომ ასე აწამებენ მეთქი. ხო და ამ რადგან წითელი დიპლომი ავიღე და წარჩინებით დავამთავრე პროფტექნიკური, უკვე უფლება მქონდა ერთი გამოცდით ჩამებარებინა საესტრადო ტექნიკუმში. Ну, ეს ამ ერთ გამოცდაში შედიოდა სიმღერა, რაც შეგეძლო დავუშვათ ფორტეპიანოზე შეგესრულებინა, ან თვითონ რა ვიცი, ლექსიც უნდა წაგეკითხა, რაღაც მსახიობური ნომერიც უნდა გაგეთამაშებინა ყველაფერი. Ну, ერთი სიტყვით რო გამოაცხადეს, რომ მე მივიღე ხუთიანი, არ მახსოვს, გონება დავკარგე, სიხარულის გამტიროდი მე უკვე, არ ვიცი, იმიტომ რომ ამდენი უიღბლობა ცხოვრებაში, ამდენი დანაკარგი, ამდენის ჯარშიც ბოლომდე ვერ ვიმსახურე სამწუხაროდ. წელიწადნახევრის შემდეგ გამაკომისიებს და ჩამოვედი ფილტვების ავადმყოფობით, იმიტომ რომ ძალიან მკაცრ ჰავაზე მომიწია მსახურება. შორეულ აღმოსავლეთში ვიმსახურე და ფაქტიურად ინვალიდივით ჩამოვედი იქიდან რა. ხო და ნუ ეს ყველაფერი აი დაირია ერთმანეთში ეს და ნუ ამ ყველაფერ უიღბლობას და ამ იმას რომ მოხვა რაღაცა ეს სიხარული რომ ჩავაბარე იქ საესტრადო ტექნიკუმში, ამან ალბათ ყველაფერზე ჩემზე იმოქმედა და რომ იყვენ აი რაღაცა ეიფორიაში რომ ხარ ადამიანი და ვერ გამოდიხარ ისეთ მდგომარეობაში ვიყავი. მერე იქიდან გამომდინარე ახლა იქ შემეკვნა უკვე პრობლემა, იმიტომ რომ იქ მითხრეს რომ შენი პროფესია უნდა იყოს ლექსის წაკითხვა, იქ ზღაპრის მოყოლა და რაღაცა და მე მითხარი მე აქ ამისთვის არ ჩემებარებია. მე მინდა რომ ვისწავლო სერიოზულად ფორტეპიანოზე დაკვრა ისე როგორც ნორმალურ პიანის, იმიტომ რომ აკორდიონის სკოლა უკვე გავლილი მქონდა 5 წლედი. ხო და მოხდა ისე რომ გადამამის სამართეს ასე ვთქვათ გადილიას ტექნიკუმისკენ ნუცუბიძეზე და იქ უკვე გამოცდები ყველაფერი გავლილია, შევედი გადილიასთან პირდაპირ ვეუბნები რომ ასე ასე ერთი ობოლი კაცი მოვედი შენთან, მოხდი იქ, არ მინდა იქ და მინდა თქვენთან. კი მაგრამ შუა დამთავრებულია გამოცდები უკვე სად მოხვედიო და მე ვთქარ აი არ ვიცი მეთქი, ეხა არც ფული არ მაქვს რომ შემოგთავაზო და გითხრა რომ ისა, მე ვთქარ ერთი რაც მაქვს მარტო დაჟინებული სურვილი მაქვს იმისი რომ გამოვიდე პიანისტი. კარგიო შვილო, შენ ისე გულმოდგინედ მეუბნები ამასო და ასე ვთქვათ გამოცდასავით ჩამიტარა. მომცა ნოტები, მახსოვს ბეთჰოვენის ბაგატელები იყო, რომ ერთ თვეშიო გარჩევით მომიტარნეო, მე ამასო კომისიას მოვიკრებ, მოვიწვევო, დავჯდებითო, განვიხილავთო და ისე ორ კვირაში დავიბარე მე თვითონ კომისია. ხო და რომივედი იქ, რომივედი და ნოტები ჩავაბარე, კაც დაუდე. ეს რა არისო და მე ვთქვა ზეპირად ვიცი მეთქი. ხო და ნუ იმხელა დაახლოებით ერთი 10-15 ფურცლიანი ნაწარმოები იყო. ხო და ეს ამით დარჩა გაოცებული და გაკვირვებული და მითხრა რომ შენ თუ ასეთი გულმოდგინებით იმეცადინება, მაშინ მე ვხდები პირდაპირ შენი თაუნდები. იქ პირველი პედაგოგი სხვათა შორის ძალიან ისეთი ძლიერი პედაგოგი, მე თვითონ მოვითხოვე რომ დირექტორი გაკვირვებული დარჩა, მაგას გაურბიანო და შენ როგორ ითხო. დღეს ის ამერიკაში წარმოიგიდგინეთ ზანგებს, ჯაზზე უკითხავს ლექციას ლავრენტი ჯინჭარაძე, ლავრიკას მოფერებით ეძახდნენ, ძალიან მაგარი პედაგოგი იყო და ну амас რადგან ეს წავიდა და უკვე აღარ იყო ჩემთან, შემდეგი პედაგოგი გახდათ, ესე იგი ზურა ჭელიძე, მე ამას მოყვა ქალბატონი ეთერი ზანგურიძე, მე ეს სახელები არასოდეს არ მავიწყდება.
მაგრამ ჩემი პედაგოგებიდან განსაკუთრებით მინდა გამოვყო აი სკოლაში ვინც მასწავლიდა ინგლისურ ენას, ქალბატონი ნელი ზაალიშვილი, რომელიც ნიშანს წერდა არა სიტყვების ცოდნაზე, არამედ გამოთქმაზე. და რაღაცნაირად გამოთქმაზე უფრო გავარჯიშებდა, რომ ეს ინგლისური ის ქონოდა, რა ქვია, უცხო ენის. და დროთა განმავლობაში მე ვაკეთებდი ხოლმე მიყვარდა აი ასე ვთქვათ ჰიტების გადატანა ფორტეპიანოზე. ქართული, რუსული, უცხოური, ეს ბავშვობიდანაც სხვათა შორის დამყვდა, დედა შემიტყოდა ხოლმე, რომ ხანდახან ეტყოდა ხოლმე თითქოს სიამაყითაც, ეს და წაიდრაბახებდა, რომ ნახე, ნახე, რა ზუსტად უკრავს, იმას რა ქვია, რაც მოისმინავ და რაც ნახავ. კინოფილმებისა და ეს კინოფილმების მელოდია სხვათა შორის ერთხელ ძალიან გამომადგა. ეს იმიტაციები და ისინი. მაშინ აბა ეს ტექნიკუმ დამთავრებულს რითი მერჩინა ოჯახი და რაღაცა და მახსოვს ჩავწერე კასეტა ქართული კინოფილმებიდან, ხო და მივიტანე და ბაზარზე და როყიდიდნენ კასეტებს იმას უთხარი რომ მეთქი დადებეთ კი იქნება ვინმე იყიდოს და მოეწოლოს მეთქი და რო ჩართეს ესა რა ქვია და როგორც კი აღღერდა ეს ქართული კინოფილმები იმაზე რა ქვია ეგრევე გამოიარეს და ეს ერთი ცალი კასეტა იყიდეს. ეხლა ეს ხო იყიდეს, ეხლა წამოვიღეს სახში და ეხლა რომელი ორკასეტიანი მაგნიტოფონი მე მქონდა რომ ამის დუბლიკატი გამეკეთებინა. ვაუ, კიდე ისევ ხელახლა დარგინა ეს ერთი კასეტა მთლიანად ჩაწერო შეუცდომლად. ისევ ამ ქართული კინოფილმების მელოდიები და რაღაცა და ხო მე დამავიწყდა იმის თქმა, რომ აი ესე ცოლიც ისე შევირთე, რომ ძალიან ესე ღარიბი, გაჭირებული, ფაქტიურად არაფრის საშუალება არ მქონდა და ზითევი მოყვა, ფული მისცა იმან მამამისმა. ხო და ის რა ქვია, მეუნება ავეჯი და ის უნდა ვიყიდო. ავეჯი კი არა, მე ვთქვა, კლავიშები უნდა ვიყიდო, რომ შენ გარჩინო მეთქი. ქალბატონო რუსიკო,
თუ შეიძლება თქვენი მეუღლის შესახებ რომ გვიამბოთ ბატონი გოჩას შესახებ. რა ვიცი. დიდი ბავშვია. კეთილი. ხან ჯიუტი. მაგრამ რაც მთავარია, მასი უფრო მეტი სიკეთია ვიდრე სიჯიუტი. მე ხო როგორც ცოლი მე უფრო ბევრს ცდილობ კრიტიკულად უყურო, ვიდრე შევაქო, იმიტომ რომ ბუნებრივია. ასეთი დამოკიდებულები, დამოკიდებულება მაქვს შვილებთანაც მიმართებაში. იმიტომ რომ კრიტიკა ადამიანს უფრო მეც უკეთეს და უკეთეს აკეთებინებს. გეთახმებით, გვეხმარება. კი, ობიექტური როგორც. როგორ გითხრათ? სრულიად პატარა იყო გოჩაც და მეც, როცა ოჯახში შევქმენით და უკვე 30 წელი, 31 წელი და იყო ბევრი სიხარულიც, იყო ბევრი რაღაცა. როგორც ყველა ოჯახში. სირთულეები. სირთულეებით და გავიარეთ. სიხარულით. კი. ყავს ორი უნიჭიერესი შვილი. და როგორ გითხრათ? უფრო ალბათ მომთხოვნი და კრიტიკული ვარ, ვიდრე ძალიან ხოტბის შემსხმელი. და სულ მაგას მეუბნება ხოლმე, რომ აი შენი გულის მოგება ვერ მოახერხე მაინც. და როგორ უყურებთ ბატონ გოჩას პოპულარობას? იცით რა არის, რა მხრივაც აქვს გოჩას პოპულარობა, მე ვფიქრობ, რომ ორიმდენად უფრო სხვა რაღაცაში არის მეტად განვითარებული და წარმატებული. და პასუხისგებლობაც აქვს. კი, იცით იმდენი რამე აქვს სასულიერო უკვე დაწერილი და დაუჯდომლები, რაც თითქმის უმეტეს მანაწილმა არ იცის და რატომღაც ყველა უფრო უყურებს იმ თვალსაზრისით, რომ ღერის და როგორი ნიჭიერია, მაგრამ უფრო სხვა ნიჭი კიდე არის დაფარული და დამალული. უფრო ძლიერი ნიჭი. კი. სასა შენი სათანა ვერძენი აღმოაც ამი გავიწისახ მანეშვიდე თავი ერთანი შეგერბეს ერთად უფლისათვის და შეგულისა მისისათვის თავი ერთანი შეგერბეს ერთად უფლისათვის და შეგულისა მისისათვის რა დაგიწნეს წარმართი და ერთმანის რაღაცუბი თავარი ერთანი შეკრებს ერთად უფლისათვის და შეგულისა მისისათვის შეგრძნეთ კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლეს მინისა პავლე მოციქულისა განსაკუთრებული მოხედე მოვიდე უფლისაგან რომელიც ამიგებს თქვენ რამე თუ თვალი ესო ქრისტე ამას ამას რომელსაც ეცემოდა მოიღობული მადლობა განსტეფანას პომიღეთ გას ჩამეთ ესე არს ხორცი ჩემი თქვენთვის გადახილი ამას ყოფთ მოსახსენებლად ჩემ და ეგრეთვე სასუმელი შეგომათ შეროვისა და თქვა ესე სასუმელი ახალი გულია ის ხრიცა ჩემისა ამას ყოფდი რაოდენ ღისას უმიდებ ჩემ და მოსახსენებლა რადო თუ რაოდენ ღისას ჭამდე კურსა ამას და სუმიდე სასუმელს ამას სიკვდილსა უფლისასა ვიუფრობდით ვიდრეთის მოვიდეს ამი ერითგან რომელიც ჭამდეს კურსა ამას და სუმიდე სასუმელს ამას უფლისასა უღირსებით უფლისა თანამდებარს იგი ხორცსა და სისხლსა უფლისასა გამოღა იცადენ კაცმან დავითვისი და ესრეთ პურისა მისგანის ჭამენ და სასუმელისა მისგანის სულ ხოლო რომელი არა ღირსაც ჭამდეს და სუმიდეს დასაჯელად თავისათვის ისა ჭამდა სვამს რამე თუ არა გამოიკითხნა ხორცნი უფლისანი ამისთვის მრავალარიან თქვენ შორის უძურ და სნეულდა ძვანან მრავალ ვირამე თუ უკე თუმცა თავთათვის საგანვიკითხვიდეთ არამ საგანვიკითხენით ხოლო გან თუ ვიკითხვით უფლისა მიერ განვისწავლებით რაით ამცა არა სოფლისა თანა დავისაჯნეთ
Da sulisa sa sheli satana, alleluia, alleluia, alleluia. Alleluia, alleluia, alleluia. Eta ras robe malgulis ma post la habitsa da dalto milisa tessa borotsa isnes igi ubama. Alleluia, alleluia, alleluia. Erni chemni itqodes chemtvis borotsa odesme mogdes da tsartsdes sakheli misi. Alleluia, alleluia, alleluia. Ode bichanda pursa chemtana, mangana dida, chemzeda, chetuvi. Alleluia, alleluia, alleluia. Pardon, Gocha, ahla konkretula tu sheileba, tkveni meugles shesakheb da shvilebis shesakheb tu sheileba. მე უღლის შესახებ ვიტყვი რომ ვიტყვი ვადიდებ უფალს მე როისა და მე შემახვედრა რა. იმიტომ რომ ქალი რომელმაც თავისი განათლებაც თავისი ყველაფერი ფაქტიურად ოჯახს შესწირა. ფილოლოგი არის პროფესიით და ერთი დღეც არ უმუშავია მასწავლებლად. მხოლოდ განათლება მიიღო ფილოლოგის. ბავშვებს დაყვებოდა ეგ ჯერ ჩვენს ვიდრე რუსთავში ცხოვრობდით, რუსთავიდან თბილისში დაატარებდა უფროს ქორეოგრაფიულ სასწავლებელში ჭაბუკიანის სახელობის. მერე საირმეზე დაყვებოდა. მერე პატარაც შეიყვანა ფორტეპიანოზე და პირველი რო დააყენა გზაზე, ახლა მეორე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყოველთვის იტყვის ხოლმე რომ აიო მე მიხარიაო რომ კარგი მაქო შვილებისთვის გაკეთებულიო და კარგი კი არა მე ვთხარ ჩემ თვალში მაგალითად სასახელო დედახარ მეთქი მაგრამ ეხლა მე უნდა აღვნიშნო მის პიროვნული თვისებები რომ ძალიან ობიექტური ძალიან ისეთი კონკრეტული პიროვნება რეალისტი და ახლა რა ვიცი მეუღლეზე როგორ შეიძლება თქვა მაგრამ არის მომთხოვნიც, მკაცრიც, კარგი მეოჯახე, კარგი დიასახლისი. გაგაცინებ და მე შენი მაკრატელი ვარო ეგრე მეტყვის ხო და რას ნიშნავს მაკრატელი მეთქი და აი შეროფთები წამოგეზდება მე იმას შეგაჭრი ხოლმე. მე ვფიქრობ რომ ესეთი მაკრატელი ყოველას უნდა ყავდეს. ონდანო დღესდღეობით ორი გოგო მყავს. ორივეთი ასე ვთქვათ, ხრებგაშლილი ვარ. მე მიხარია რომ აი ჩემ შვილებს კონკრეტულად ისეთ სიტყვებს უწერენ არა იმიტომ რომ ჩემი შვილები არიან არამედ რომ თვითონ მოსწონთ მისი ალბათ მათი ნიჭიერებაც მათი პიროვნულობაც და მე დიდი მადლობელი ვარ ყველასი რომ ასე დადებითად ეხმაურებიან ორივე განსხვავებული ადამიანია ერთი ძალიან მობიერი მეორე ძალიან რეალისტი მაგრამ არც ერთს არ აკლია ჯგუაგონება რო ვთქვათ. ყველასა თავისოთ. კარგია და მე ვფიქრობ, რომ ორივე კარგი ადამიანი გაიზრდება, იმიტომ რომ ხედავ, რომ ორივეში არის დიდი თანაგრძნობა. აი, როდესაც ადამიანს თანაგრძნობა შეგიძლია, ბევრ ნაკლს შენში ხაზი გადაესმება ღვთის თვალში, იმიტომ რომ ის გასწავლის ღვთის და მოყვასის სიყვარულს. და მე ვთვლი, რომ ორივეს ნამდვილად შეუძლია ღვთის და მოყვასის სიყვარული. Ну, просто ძალიან მორწმუნე იყო ყოველ შემთხვევაში. ღამისთევებზე დადიოდა ხოლმე ლოცვებზე ჩემთან ერთად. და ეხლა ვფიქრობ, რომ იმდენად ალბათ მეც ფანატიზმში ვიყავი და იმასაც ალბათ ძალიან დიდი ხანი დავატარებდი, რომ ეხლა უკვე ან ვეღარ იცლის და ან ფიზიკურად ეხლა ტერიტორიულად ისეთ ადგილზეა, რომ იქ ეკლესია არის ძალიან შორს მაგათგან. სამაგეროთ არის წარმატებული ხელოვანი. არის წარმატებული ქორეოგრაფი. აქ ბატონ გოგი თოდაძესთან რამოდენიმე სპექტაკლში სპექტაკლი ქორეოგრაფიულად გაუფორმა, დაუდგა მან ციკლები. კი, სამანიშვილის დედინაცვალი, მე რა რომ სველია, სველია სამანი, ეგა კალიგულა. და უნდა აღნიშნო, რომ კალიგულაში დღეს ძალიან ცნობილ მსახიობთან გიორგი ბახუტაშვილთან ერთად პარტნიორობაც კი გაუწია იქ კალიგულაში სამანიშვილის დედინაცვალში და იასამანშიც ფაქტიურად დიდი პარტნიორები იყვნენ ერთმანეთის ხარ იტყვის ხოლმე ჩემი მეუღლე რომ აი
აქ რო დარჩენილიყო და უფრო ის ნუ ახლა არავინ არ იცის მე სიყვარულს გავაყოლე შვილო სადაც ბედნიერი იქნები იქ წადი და იქ იყავი მეთქი ეხა პატარას რაც შეეხება პატარა გახლავთ სხვადასხვა კონკურსების ლიდერი პირველად ვალერიანში უკაშვილის სახელობის კონკურსზე მიიღო მონაწილეობა როგორც პიანისტმა და აიღო გრან-პრი შემდეგ სერბეთში გახვდათ იქაც პირველი ადგილი აიღო და ამ ყველაფერში ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის მის უნიჭიერეს პედაგოგს ქალბატონ მანანა კანდელაკს რომელსაც მთელი ოჯახი ძალიან დიდ პატივს სცემდა ძალიან დიდ მადლობას ვუხდით მისიაზე გამოზრდისთვის მაგრამ ქალბატონ მანანამდე ყავდა ორი ძალიან კარგი პედაგოგი ისინიც რომ არ აღნიშნოს შემიძლია გიორგი სირბილაშვილი რომელიც ამჟამად გერმანიაში მოღვაწეობს და ქალბატონი ლალისანიკიძე დღეს კონსერვატორიის პედაგოგია და ეს პატარა გოგოც ჩემი დღეს კონსერვატორიის სტუდენტია მოკლე ხანებში ქონდა კონცერტი და რო უღებდი იმას ვიდეოს რო უღებდი უკვე აი ფიქრობდი რომ მე ახლა უკვე როგორც საკუთარ შვილს კი არ უღებ უღებ მართლა მუსიკოს იმიტომ რომ საოცარი ბგერა აქვს ფაქტიურად აბსოლუტური სმენა აქვს თვითონ ჩემ უფროს გოგოს ორი პატარა გოგო ყავს ასევე ჩემ ყველზე წავიდა მეუღლე ყავს არაჩვეულებრივი კარგი ქართველი ვაჟკაცი ისიც ხელოვანი ადამიანია და სხვათა შორის დავითაშვილების ოჯახიდან ბატონიშალვა დავითაშვილის სიძე გახლავთ რომელიც ბატონიშალვა დღეს ცოცხალი აღარ არის ორი დიდი ქართული ბალეტის კომპოზიტორი გახლავთ და რა ვიცი ვთვლი რომ დღეს ორივე ბედნიერია ერთი თავისი იქ პატარა ოჯახით საფრანგეთში და მეორე აქ ჩვენი პატარა ამ სამეულით რომელიც დავრჩით საქართველოში ბატონო გოჩა სოციალურ ქსელში ხშირად სხვადასხვა პოეტების ლექსებს აშღერებთ ხშირად თქვენი მშვენიერი მელოდიებით აი საინტერესოა რატო გადაწყვეტეთ ეს უბრალოდ ხათრია უბრალოდ თქვენი გემოვნება თუ აი ამის შესახებ იქნებ გითხრათ საინტერესოა ძალიან გეტყვით ეს ბევრ საინტერესებს სხვათა შორის და ეხლა მაგ მადლობა ღმერთს მაგის საშუალება რომ თქვა როდესაც 50 წელი შემისრულდა მე ჩავთვალე რომ ეს ჩემთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თარიღი იყო რომ აი რას ვიტყოდი თვალს რო გავახელდი რა და რაღაცნაირად ერთსტროფიანმა ლექსმა ამოხეთქა ჩემში ამ ქვეყნად რისთვის ან ვისთვის მოველ ჩემი სულისთვის კითხვა მაქვს ერთი Thank you.
მარა ასე მე ამ კაცმა იმენა ბატონ გოჩა მართლა ამატერა დედას პიცავა რა და მეორე რა იყო ყველაზე ნაღდი ყველაზე ნაღდი ყველაზე იგი უცხო იმაში რომ გამოდის სადღაც რომელ ევროპაში ნიჭიერზე რომ გამოდის და ის რომ მეუბნება კომისიის იგი რა თქვენ რა უნდა იმღეროთო და მამკაცმა რომ მთელი დარბაზი ფეხზე რომ დააყენა დედას ბრწავა რა ვიცი რა ამაზე უკეთესი კაცია მე არ ჩემ გულში მე არ მეგულება რა იმითა რა რომ სოხუმის იმღერა საერთოდ არის იმენა ძალიან მაგარი კაცი და ძალიან საყვარელი და ძალიან ზრდილობიანი და ყველანაირად დადაგებული კაცი ვნაცვლე მაგის კაცობას ყველა გაიხარეთ სიკეთე გახარება ვის ვისაუბრებოდით სერგო მატკავას დაბადებული გაზდილი ოჩამჩირე უგრმესი მადლობა მეცხრე რაიონი ულიცა ბარათაშვილი სახლის ნომერი 12 ბატონო სიკეთეს წარმატებას გახარებას გისურვებთ ის უცხეთ გაიხარეთ ნელებარ და წარმატებებს გისურვებთ თქვენაც ასე კაი ჯიგარ კაც რომ ასე რაღაცას რომ უკეთებ ეს არის იმენა მართლა ასეთე მე მაგალითად ძალმაგრად ვიждები და აი კაცი ასეთი კაცის დაკარგვა რავია ჩვენ კაც ჩვენ ხალხს ქართულ კაც ჩვენ უნდა ვცეთ პატივი თუ არა ვიღაც უცხოელმა კი არა ჩვენ უნდა ვცეთ პატივი და ჩვენ უნდა დაუდგეთ გვერდით როგორც შეგვიძლია შეძლებს და გვარად უნდა ვცეთ პატივი მე მაგალითად რა ვიცი რასაც დამავალია დედას მიცავარ ჩემთვის არა პრობლემა ღამის 3 საათზე რომ ამაყენო მამკაცის გულის და მე ფეხზე ვდგავა გაიხარეთ ისოს გაიხარეთ ბატონო თქვენაც გაიხარეთ და ჯიგარი კაცი გაიხარეთ მომკი ისოს Oh, I'm so